13 ოქტომბერს თრომბოზის მსოფლიო დღე აღინიშნება. ერთი დღით ადრე კი ჩვენ შევეცდებით 21 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე დიდ პრობლემაზე, თრომბოზის გამომწვევ მიზეზებზე და შესაბამისად კურნალობის გზებზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგაწოდოთ. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის ცნობით, მსოფლიოში 4-დან 1 ადამიანის სისხლძარღვოვანი დაზიანების თრომბოზის შედეგად იღუპება. ოთარ, მართლა ძალიან აქტუალური თემაა და ბოლო დროს მაყურებლები ხშირად გწერდნენ სოციალურ ქსელში, რომ იქნებ გააკეთოთ გადაცემა თრომბის შესახებ, როგორ უნდა მიუხვდეთ და აღმოვაჩინოთ თრომბოზის პრობლემები და აი ჩვენც ვუთმობთ ამ მართლა მნიშვნელოვან თემას ჩვენს საეთერო დროს. სამწუხაროა ის, რომ თრომბოზის გარდაცვალების შემთხვევები საკმაოდ გახშირდა ჩვენს გარშემო, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც კოვიდ-დადებით პაციენტებში სისხლის შედედების პრობლემებმა იმატა. ერთ-ერთი თავარი გართულება გეთანხმები. კი ბატონო, და ბოლო დროს ამიტომაც ხშირად გვესმის ფრაზა თრომბით დაიღუპა. სოციალურ ქსელში ადამიანები ერთმანეთს საკუთარ გამოცდილებას უზიარებენ, რჩევებს აძლევენ და ალბათ საინტერესოა, რას წერენ ადამიანები Facebook-ზე და შეგვიძლია ეს კომენტარები მოვისმინოთ. გამარჯობა. მაინტერესებს ხშირად სისხლჩაქცევებს ხელებზე და ფეხებზე რა იწვევს? ოდნავი მირტყმით და ხშირად უმიზეზოდ. თრომბი მაქვს და შეიძლება მიზეზი ეს იყოს. გამარჯობათ. დედაჩემს ფეხზე უთხრეს თრომბი. როგორია მისი მკურნალობა ან რამდენად საშიში აქვს? თხოვთ, მითხარით. 45 წლისაა. თრომბი მაქვს თუ არა, როგორ უნდა გავიგო? ხვალვე მინდა გაკეთება. 24 წლის ვარ. აუცილებლად მიპასუხეთ, გთხოვთ და თან თუ მირჩევთ, სად და როგორ გავიკეთო, ძალიან დამეხმარებით. რომ გავიგო თრომბი მაქვს თუ არა, რომელი ანალიზი უნდა ჩავაბარო? სისხლის საერთო პროთრომბინი თუ დედიმერი? ფეხის შეშუპება მაქვს, თითქოს ღრმად, რაღაც გაჭედილია, მაგარია. მეშინია ფეხის თრომბი არ იყოს. აი, სწორედ ასეთ პრაქტიკულ და აქტუალურ კითხვებზე კომპეტენტურ და ამომწურავ პასუხებს მივიღებთ ახლა ჩვენი სტუმრისგან. სტუდიაში გვერდება მედიცინის აკადემიური დოქტორი შორენა ჭიოკაძე. მოგესალმებით, ხალბატონო შორენა, დიდი მადლობა მომზადებისთვის. ასეთი შესავალი რომ გავაკეთოთ, სანამ კონკრეტულ შეკითხვებზე გადავალთ, აინტერესებს ჩვენს ტელემაყურებელს, რა არის ეს თრომბოზი და რა შეიძლება იყოს მისი გამომწვევი მიზეზები. ჩვენ კი ვისაუბრეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი გართულებაა ამ პანდემიის პერიოდში სისხლის შედედების პრობლემა, მაგრამ მანამდეც ხო იყო ძალიან ხშირად გვსმენია, რომ აი თრომბით გარდაიცვალა, ხო, ოპერაციას იკეთებს, თრომბი აქვს. აი რა არის ეს თრომბი, რა არის თრომბოზი და რა იწვევს მას? დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისათვის, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, მითხრა თქვა, რომ ნებისმიერი პათოლოგიური მდგომარეობის აღნიშვნისთვის გამოიყოფა დღე. ეს ნიშნავს, იგი მიზანი არის ცნობიერების ამაღლება, რომელიც თავის მხრივ მნიშვნელოვანი ბერკეტი გახლავთ დაავადების ადრეულ ეტაპზე ამოსაცნობად და შესაბამისად შემდგომი მართვისათვის. თრომბოზის შემთხვევაში კი განსაკუთრებულად კრიტიკული მნიშვნელობა აქვს დროულ დიაგნოსტიკას და დროულად კურნალობის დაწყებას. თრომბოზი გახლავთ სისხლძარღვის სანათურში თრომბის წარმოების პროცესი, რომელიც განპირობებული არის რამოდენიმე მიზეზით. პირველი, ეს გახლავთ ჰიპერკოაგულაცია, ანუ სისხლის შედედების უნარის მომატება, რომელიც თავის მხრივ დაკავშირებულია ხშირ შემთხვევაში თრომბოფილიასთან. მეორე, ეს გახლავთ ენდოთელიური უჯრედების დაზიანება, რომელიც თავის მხრივ შეიძლება გამოწვეული იყოს როგორც ტრავმით, ასევე ინფექციით, მათ შორის ვირუსული ინფექციებით და ასე შემდეგ. და მესამე, ეს გახლავთ სისხლძარღვის სანათურში სისხლის მიმოქცევის დარღვევა, ნაკადის შეფერხება, სტაზი ეგრეთ წოდებული. რაც შეეხება ტერმინი თრომბოფილია, თავის მხრივ თვითონ სიტყვაც მიგვითითებს თრომბოზის სიყვარული, ანუ მიდრეკილება თრომბოზისადმი. ეს შეიძლება იყოს როგორც გენეტიკური, ასევე თანდაყოლილი, ასევე შეძენილი. ანუ გენეტიკური არის, ანუ იგივე თანდაყოლილი გახლავთ, რომელიც მემკვიდრეობით გადაეცემა შთამომავლობას. თრომბოფილიის მაკონტროლებელი გენები ჩვენს ორგანიზმში პასუხისმგებელნი არიან იმ ფაქტორებზე, რომელიც უზრუნველყოფენ ჩვენს ორგანიზმში ნორმალურ ჰემოსტაზს. და იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს ამ გენების მუტაციები, ხვდებით ამ ფაქტორების კონცენტრაციის დარღვევას, ეს დეფიციტი ან მომატება იწვევს ისეთ თრომბოზულ გართულებას, როგორიც არის ინფარქტი, ინსულტი, ღრმავენების თრომბოზი, რომლის შემდგომი გართულებაც გახლავთ ფილტვის
არტერიის თრომბოემბოლია და ასე შემდეგ. კი ბატონო, საინტერესოა, თუ შეგვიძლია დავადგინოთ კონკრეტული ანალიზებით, ვართ თუ არა თრომბოზისკენ მიდრეკილი. Შეიძლება საერთოდ არ ვიცოდეთ და გქონდეს გენეტიკაში. ხო, აი რა არის მთავარი ანალიზები, რა შეიძლება შევიტაროთ? ხო, აი დავუშვათ, აი დისპანსერიზაცია ძალიან პოპულარული იყო ჩემი სტუდენტობის დროს ეს სიტყვა. ახლა უკვე სკრინინგი უფრო პოპულარულია, ხო? აი შეიძლება რომ დავუშვათ ელემენტარული მარტივი ბანალური სისხლის საერთო ანალიზი. გავიკეთოთ. კითხვაც ქონდა ჩვენ. და აი იქ დავინახოთ საშიშროება და გავიკეთოთ უფრო ინფორმატიული და ღრმა კვლევები. მოგახსენებთ, ანუ სისხლის საერთო ანალიზი ძირითადი ბაზისური კვლევაა და ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმში მიმდინარე პროცესებს ასახავს, მაგრამ კონკრეტულად თრომბოზზე ვერ მიგვითითებს, ნუ ხა იქ არის ერთ-ერთი შემადგენი თრომბოციტების რაოდენობას და ფუნქციურ მნიშვნელობას ძალიან მნიშვნელობა აქვს, მაგრამ კონკრეტულად თრომბოზზე სისხლის საერთო ანალიზი და თუნდაც კოაგულოგრამა, მხოლოდ კოაგულოგრამა შეიძლება არაფერი არ გამოჩნდეს. ამიტომ თუ ეჭვი გვაქვს თრომბოფილიაზე და ეს აუცილებლად ექიმმა უნდა მიიტანოს ეჭვი და ექიმმა უნდა დანიშნოს, ეს შესაძლებელია იყოს იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ორსულობა, მაგალითად რისკ ფაქტორი ერთად. ორსულობის დროს მინდა აღნიშნო, რომ ისედაც შესქელებულია სისხლის სიბლანტე მომატებულია, ეს ფიზიოლოგიური ჰიპერკოაგულაცია, დიახ, ეს კომპენსატორული დატვირთვაც აქვს ამას, იმიტომ ეს ჭირდება ორსულის ორგანიზმს, გამომდინარე იქიდან, რომ მარტივად იქნეს აცილებული ნებისმიერი გენეზის სისხლდენა. მაშინ სიმპტომები არ გვაქვს, ისეთი სოციალური მდგომარეობა გვაქვს, შეიძლება ყოველს არ კონდეს საშუალება რომ წავიდეს და ანალიზი გაიკეთოს და არ ყიოს გვაქვს თუ არა თრომბოზზე მიდრეკილება, ხო? ალბათ დამეთანხმები. რა სიმპტომებია? როდის დავეჭვდეთ? თავარი სიმპტომები, დიახ. კი, ანუ სიმპტომები, ანუ ჩივილი, ჩივილები, ხო, შესაძლებელია იყოს ტკივილების თრომბოზზე ეჭვის მისატანად, შეიძლება იყოს ტკივილი ფეხის ქვედაკიდურებზე. განსაკუთრებით, დიახ, ქვედაკიდურებში სიწითლე, სიმხურვალის შეცნება, შესიება, ანუ ზომაში მომატება, შეიძლება სისხლჩაქცევებიც იყოს გამოხატული. დაბუჟებაც, მაგრამ ნაკლებად სავარაუდოა დაბუჟებით მივიტანოთ ეჭვი, უფრო ნევროლოგის კომპეტენცია არის ხოლმე, ხშირად ეშინიათ და გონიათ, რომ აი ფეხები მიბუჟდება, პროთრომბინი მაქვს მაღალი. ხო, არა, ეს შეიძლება აბსოლუტურად სხვა პათოლოგია იყოს, შეიძლება წელის თიაქარი იყოს, წელის მალების და ამან გამოიწვიოს. დიახ, ნევროლოგიური პრობლემის დროს ხდება დაბუჟება. ასევე შესაძლებელია კიდევ ტკივილი გუნკერდის არეში, ქოშინი, ტკივილის გაძლიერება ღრმა ჩასუნთქვისას, ხველა და სისხლიანი ხველა შეიძლება. ასევე თვითნებითი აბორტები, ესეც უნდა აღნიშნოთ აუცილებლად. კი, წარჩობა ობა, პაციენტის ნაადრევი აშრევება, ასევე ნაყოფის განვითარების შეფერხება, წონაში ჩამორჩენა, პრეეკლამფსია ორსულებში, ეს არის ის სიმპტომები. შორენა, აუცილებლად უნდა გკითხოთ რისკ ჯგუფში ვინ არიან, ხო? იმიტომ რომ აი მაგალითად მე როგორც ექიმი რადიოლოგი ძალიან ხშირად ვაწყდები რომ იშემიური ინსულტით, ანუ თავის ტვინის ინფარქტით მოყავთ პაციენტები, სადაც ძალიან დიდ პროცენტს აქვს მოციმციმე არითმია და ამის გამო ხდება ეგრეთ წოდებული გასროლა აი ამ თრომბის, ხო? აი დაუშვათ მოციმციმე არითმიის გარდა კიდევ ვინ აი წონა მომატებული წონა და უშუალოდ პროფესიული დაავადება თუ შეიძლება იყოს. ბატონო, პირველ რიგში აუცილებლად გასათვალისწინებელია ოჯახური ანამნეზი. თუ ოჯახის წევრებს ახლო ნათესავებში გვაქვს ახალგაზრდა ასაკში ინსულტი, ინფარქტი, ღრმავენების თრომბოზი, თვითნებითი აბორტები და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა მივიტანოთ ეჭვი თრომბოფილიაზე. რისკ ჯგუფები გახლავთ ჭარბწონიანი პაციენტები,
მოგხსენებათ, ჭარბი წონის დროს მენჯისა და ქვემოყრუ ვენაში იზრდება წნევა. ასევე შაქრიანი დიაბეტი, ონკოლოგიური პაციენტები, ასევე პაციენტები, რომლებიც გადიან ქიმიოთერაპიის კურსს, იმ პროგრამა იატროგენულ თრომბოფილიასაც უწოდებენ ხოლმე. იმობილიზაცია აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომელიც შეიძლება გამოწვეული იყოს წოლითი რეჟიმით, მოტეხილობა, ტრავმა, ოპერაციები. ანუ ძალიან ბევრ დაავადებას უწოდებენ მჯდომარეთა პათოლოგიას. შეიძლება რომ თრომბოზიც მივაკუთნოთ, ანუ ნაკლებად აქტიური ცხოვრების წესი. ვახსენეთ, ანუ უმოძრაობა მჯდომარე ცხოვრების რიტმი ხელშემწყობი ფაქტორია და რამდენად რისკ ჯგუფში არიან ესეთი ადამიანები, როდესაც ადვილი შესაძლებელია რომ მოხდეს თრომბოზი. დიახ, კორონავირუს გვერდფერა უვლით და ბოლო დროს ხშირად გვესმის ფრაზა რომ დედიმერი შეიმოწმე, დედიმერი არ იყოს მომატებული. კონკრეტული მაგალითი რომ თქვათ, გავიკეთე დედიმერი, მაქვს მომატებული. ეს პასუხი ნიშნავს თუ არა იმას, რომ მე თრომბოზისკენ ვარ მიდრეკილი, რას გვაძლევს დედიმერზე ჩატარებული ანალიზი? დიახ. დიახ, ეთახმებით, COVID ინფექცია ისევე როგორც სხვა ვირუსები, ანუ პანდემიის პერიოდში, რა თქმა უნდა, რაოდენობა პაციენტების მომატებულია და შესაბამისად საზოგადოება მეტად შეშინებულია, იმიტომ რომ ხშირი შემთხვევები გვაქვს ამის, მაგრამ სხვა ვირუსული ინფექციებიც იწვევს, იგივე გრიპიც თრომბოზულ გართულებებს. დედიმერს რაც შეეხება, არ არის ისეთი მაღალ სპეციფიური, ნამდვილად არის მაღალი ცნობელობა, მაღალია, მაგრამ ვირუსის გართულება ამხოლოდ თუ შეიძლება ვირუსისგან დამოუკიდებლად იყოს დედიმერი. მაღალი ვირუსისგან დამოუკიდებლად ეს შეიძლება იყოს მომატებული ნებისმიერი ანთებითი პროცესის დროს, ქრონიკული დაავადებების დროს, თირკმლის უკმარისობა იქნება ეს თუ ონკოლოგიურ პაციენტებში მომატებული, რაც არ უნდა სისხლის გამათხელებელი მივცეთ, ვერ ჩამოვა ნორმამდე. ასე რომ დედიმერის მომატება ცალსახად არ ნიშნავს რომ ჩვენ გვაქვს თრომბოზი. ძალიან მნიშვნელოვანია ჰოსპიტალიზაცია პაციენტებში მათი დინამიკაში დედიმერის კონტროლი, მაგრამ ესე მხოლოდ დედიმერის მომატებით თრომბოზზე ვერ მიიჩნევა. და შორენ აუცილებლად იყო, ბოლოსკენ წავიდეთ, ძალიან საინტერესო თემაა, უბრალოდ სამწუხაროდ იწურება ჩვენი დრო. ძალიან ხშირად პაციენტები თვითნებურად იღებენ პრეპარატებს, იგივე სისხლის გამათხიერებლებს, ხო? მინდა რომ თქვენ როგორც სპეციალისტმა აი რა თან შეჯამება გავაკეთოთ და თან რეკომენდაციები რომ აი რომ ჩამოგვიყალიბოთ პოსტულ აი რას მივაქციოთ ყურადღება, როგორ მოვიქცეთ, რა შემთხვევაში მივმართოთ ექიმს? რაც შეიძლება სისხლის გამათხელებს, არამც და არამც არ შეიძლება თვითონ თვითნებურად მიიღოს პაციენტმა, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ არ სჭირდებათ და მით უმეტეს დედიმერის, მხოლოდ დედიმერის მომატების შემთხვევაში, იმიტომ რომ ის დედიმერს არ უმკურნალობთ ჩვენ სისხლის გამათხელებით, ჩვენ უმკურნალობთ მიზანმიმართულად დაავადებას და სიმპტომებს. და რაც შეეხება რეკომენდაციას, რჩევებს, რაც შემიძლია თქვა, აუცილებლად მივაქციოთ ყურადღება მოძრაობას, ვარჯიშს, განსაკუთრებით, ნუ მინდა აღვნიშნო რომ COVID პაციენტებში დადგენილია რომ ეს ინფექცია განსაკუთრებით ვირუსი აზიანებს მიტოქონდრიებს, ენერგიისაგან, ანუ მიტოქონდრია ენერგიის წყაროა და ძალიან ნუ დაიტვირთებიან COVID გადატანილი პაციენტები ერთვაშა ცოტა სიფრთხილით, თორემ მოძრაობა, ვარჯიში, ფეხით სიარული, რომელიც გვიცავს თრომბოზისაგან, ასევე კომპრესიული წინდები, რომელიც ძალიან პროფილაქტიკური შედეგია. დიახ, ეფექტურია. მჯდომარე მდგომარეობაში შეიძლება მხოლოდ ტერფების წრიული მოძრაობით ავიცილოთ თრომბოზი ნიშნულოვნად და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის წყლის მიღება. 2 ლიტრამდე წყალი აუცილებელია, მაგრამ 24 საათის განმავლობაში, მაგრამ გავითვალისწინოთ გულის უკმარისობით პაციენტები, რომლებიც ექიმთან შეთანხმებით წყალიც კი უნდა შეეხება. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ სამწუხაროდ ამოიწურა თამარ. დიახ. ჩვენი დრო შორენა ჭიოკაძე იყო, მედიცინის აკადემიური დოქტორი, ჩვენი სტუმარი. მე კი შეგახსენებთ, რომ რუბრიკის სპონსორია ქირურგიის ეროვნული ცენტრის ახალი ციფრული PET-CT.